ესე იგი, მეგობრებო, ტექნიკური ის იყო რაღაც გასასწორებელი, იმიტომ რომ ეს მასალები არ ამაქვს პლატფორმაზე და საჭიროა, რომ ესე იგი მაინც შავთო ეს სლაიდები, ეს ეზეპი სიტყვა რაც მოყოლა ძალიან ძნელია. იმედია, რომ მადლობა, მადლობა. იმედია, რომ ხედავთ, ეხლა ეკრანზე გავაზიარებ სლაიდებს. არა, ესე არ მინდა. ხო, ესე. ერთი წუთით. იმედია, რომ ეხლა ეს ჩანს თქვენთან. ალბათ. იმიტომ რომ ვერ ხედავ ჩატს მე და იმედია, რომ ჩანს. Ну, რა უყოთ. ესე იგი. ჩვენ წეღან დავიწყებთ საუბარი, რა კომპანიამ შემოგთავაზა, ასე ვთქვათ, ახალი პროდუქტი. ბევრი არის ჯერ კიდე გასაკეთებელი, თუმცა პროცესი უკვე დაიძრა. ეს პრეზენტაცია ეკუთვნის მხოლოდ პარტნიორებს, იმიტომ რომ რასაც ესენი გთავაზობენ, ეს მხოლოდ პარტნიორებისთვის არის გამიზნული ჯერჯერობით. და როდესაც უკვე პლატფორმა გაკეთდება, სტუმრების მოწვევა და ამ პროდუქტის გაყიდვა, ასე ვთქვათ, ჩვენი პლატფორმიდან მხოლოდ მერე იქნება შესაძლებელი. დღეს ჩვენ, აი ამ აგვისტოს თვეში, სექტემბრის ჩათვლითაც, სექტემბრის ბოლომდე საშუალება გვეძლევა ის ადამიანები, პარტნიორები, რომლებიც კომპანიაში ოფიციალურად არიან რეგისტრირებულები, ინვესტორები არიან და აქვთ ვერიფიკაცია და ასე შემდეგ, მათთვის შემოთავაზებისთვის და რომ მათ ისწავლონ, რომ მათ გაიგონ და მათ თავისთვის მიიღონ ეს პროდუქტი, აიღონ უფრო სწორად, თუ კი ექნება ცურვილი, ამაზეა გამიზნული ეს პრეზენტაცია. ამიტომ სტუმრებს არ მეპატიჟებით, მე იქაც დავწერე ჩატში და მოდით დავიწყოთ ახლა საუბარი კონკრეტულად რა არის ეს პროდუქტი. დღეს მხოლოდ ამაზე ვისაუბრებთ, ხო? ცოტა შორს ვერ წავალთ. იმიტომ რომ სულ რაღაც 2 დღის მასალაა რაც მომცეს. და ძველი არ არის მარტივი ჩემთვის, ახლა გომუსთან შეხება მქონია და შეძლებს და გვარად მე თქვენ აგიხსნით რაც მე გავიგე იმას და დანარჩენი უკვე დაწურლებით შეგვიძლია სხვა დროისთვის გადავდოთ. უახლოესი პერიოდისთვის რა თქმა უნდა, ხო? ესე იგი, სტაბილური ბიოსფერო, ну დაახლოებით ასეთი აქვს სათაური და მთელი ეს მასალა ამ წუთში რაზედაც ვილაპარაკებთ, ეს არის რა არის ეს გომუსი? გომუსი ზოგადად ალბათ წარმოდგენა ყოველას აქვს, მაგრამ აქ იქნება ლაპარაკი კონკრეტულად ანატოლი ლინსკის შექმნილ ფორმულაზე, ну ვინ შექმნა მის ბიომეურნეობაში, ვინც არიან და ეს ადამიანებიც არიან აქ სურათზე. მათი ახსნით, ისინი გვიხსნიან თუ რა არის ეს ასე ვთქვათ, ნიადაგის გასანოყიერებელი გომუსი, რისგან შედგება და ასე შემდეგ, ხო? მოდით გავყვები სლაიდებს, აქ 4-ნაზე წერია. ქართული ვერსიაც გვექნება, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერამდენადაც არ იყო, მე როგორ შევძელივ თარგმნე, ხო? პირველი წინადადება, რასაც გვეუბნება, ეს არის მოწოდება, რომ გახდითო ინვესტორებიო. ესე იგი, ორგანული მიწათმოქმედების განვითარებისო, ყოველ ორგანული მიწათმოქმედების განვითარებისათვის, თუ კი თქვენ ინვესტორები გახდებითო, ყოველწლიურად კომპანია მოგებიდანო 60%-ს გადაგიხდითო. ეს არის პირველი წინადადება. Ну, ეხლა მაგალითად, რა არის ეს მოგება, როდიდან ექნება კომპანიას ეს მოგება? როგორ რას ნიშნავს 60% ყველაზე ნაწილდება თუ ადამიანი იღებს ერთი ამას და ასე შემდეგ? ამის შესახებ შემდეგ მომდევნო ნაწილშია საუბარი, მარკეტინგულ ნაწილში და ამის შესახებ ჩვენ კიდე დავბრუნდებით აქ, ასე ვთქვათ, მაგრამ მათი პრეზენტაცია იწყება ამ წინადადებით. თუ კი კითხვები გექნება თუ აღწერია, რომ დაწერეთ Zoom-შიო, თუმცა ჩვენ როცა Zoom-ში შევხვდებით და თუ კი მექნება მე საშუალება ამდენი, ასე ვთქვათ, გავერკვი ამ დონეზე, რომ კითხვაზე პასუხი გაგცეთ, რა თქმა უნდა, ამ პასუხებსაც მიიღებთ, ხო? ეს არის ადამიანი, რომელიც კონკრეტულად არის შემქმნელი ამ გომუსის. ეს არის ხელმძღვანელი მენეჯერი ევგენი ბულგაევი. Ну, ეს ადამიანები არიან ბელორუსიაში, თქვენ კარგად იცით, რომ იქ არის ძირითადი კადრი ანატოლი ლინსკის, მით უმეტეს ეკოტექნოპარკში, რაც განვითარდა ყველაფერს. ის ადამიანები, ვინც ბელორუსიაში ცხოვრობენ, ისინი ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობენ, ხო? თავარი მიზანი პროექტის. რა არის ამ პროექტის თავარი მიზანი? აი ხა დავიწყოთ ნელ-ნელა და ამაზე ვისაუბროთ, ხო? ესე იგი, პროექტის თავარი მიზანი რა არის? ორგანული მიწათმოქმედებისათვის სასათბურე კომპლექსის თანამედროვე ბიოსფეროს შექმნა. თუ მაგალითად ახლა ჩვენ ჩავთვლით, რომ ეს წინადადება რთული წინადადება და თლად ბოლომდე არ გვესმის, მეც იგივე სიტუაციაში ვიყავი,
მაგრამ ზოგადად ძალიან გამარტივებული ენით რო ვთქვათ, ესე იგი ამ დღევანდელ 21-22 საუკუნეში რო იქნება ეს პროექტი და ეს გომუსი ფაქტიურად აუცილებლობას წარმოადგენს პლანეტისთვის, ისევე როგორც ჩვენი ტრანსპორტი, ხო განსაკუთრებული პროდუქტებით მუშაობს ანატოლიუმიც კიდე ჩვენც იგივე გვთავაზობს. ეს ნიშნავს, რომ აი ამ მიწას ნიადაგს ჭირდება ეს სასათბურე კომპლექსური ორგანული ნივთიერებები, რომელიც შექმნის თანამედროვე ბიოსფეროსო და ამაში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. აი ეს არის მთავარი მიზანი პროექტის, რომელსაც ესენი გვაცნობენ, ხო? თქვენ ხედავთ ახლა მეგობრებო სურათზე ანატოლი უნიცკის, აი ეს ორი ადამიანი არის კონკრეტულად ამ პროექტის ხელმძღვანელი და ევგენი კუდრიაშოვი, ეს არის დირექტორი Skyward Community-ს. მოხდა ახალი შეთანხმება ანატოლი უნიცკისთან, რომ გარდა Skyway-ის აქციებისა, რომელიც ანატოლი უნიცკის აი ამ პროექტის აქციებისა, რომელიც მე-15 ეტაპს გადის ახლა და ჩვენ ამას ახლა ვაკეთებთ და რაც არის დარჩენილი აქციები, მის რეალიზაციაზეც მუშაობთ და ჩვენც ასე ვთქვათ, ჩვენთვისაც ვიღებთ კიდევ. გარდა ამისა, მასთან ანატოლი უნიცკისთან მოხდა შეთანხმება, რომ ნივთიერება, რომელსაც ქვია ბიოგომუსი და მას თავის სახელი აქვს და გეტყვით ამასაც, რომელიც უკვე მუშავდება მინსკის ქარხანაში, უკვე გამოიყენება ანატოლი უნიცკის მიერ შექმნილ ეკოტექნოპარკის სამეურნეო ნაწილში. უკვე არის ჩატარებული მასზე უამრავი ცდები, უკვე არის მიღებული მოსავალი და უკვე არის კოლევები მესერული ჩატარებული ყველაფერზე. სწორედ ამას ახება დღეს ჩვენი პრეზენტაცია. მათ 50 წლის იჯარით არაბეთის ემირსაიმიროებში, აი ამ ტერიტორიაზე, აიღეს 3.2 ჰექტარი, აქვს როგორც წერია, ხო, მიწა, რომელზედაც განხორციელდება ამ გომუსის გამოყენება. რა თქმა უნდა, აქ რაც განხორციელდება, ის იქნება არაბეთისთვის, მაგრამ რეალურად პროდუქციის წარმოებაც, რომელიცაც გაიყიდება მსოფლიო ბაზარზე, ახაც იქნება, ესე იგი ერთი ხომ არის მისკში, თუმცა იქ ისეთი რაოდენობით ჯერ არ მზადდება. აქ უფრო იქნება ფართო მასშტაბიანი ქარხანა, რომელიც მოამზადებს ისეთ რაოდენობას, რომელსაც მთელ სოფლიოში გაყიდეს. დღეს რა თქმა უნდა ეს ჯერ არ იყიდება არსად, ჯერ არის გამოყენებაში ეკოტექნოპარკში და წარმოებაც არის იქ. გეგმა არის ასეთი, ახლა გაუყვებით ნამდვილად, რომ აი ამ ტერიტორიაზე უნდა გაშენდეს ეს მეურნეობები, ეკომეურნეობები და გამოყენება გომუსის აქვე უნდა მოხდეს, ოღონდ ამ წარმოებით, რომელიც აქ გაიხსნება, ხო, ამ ქარხნით. ესე იგი, პროექტის მთავარი მიზანი აგიხსენეთ მე თქვენ. ეხლა აი ამ ფართის შესახებ მინდა ვთქვა, რომ ესე იგი, ეს ფართი მდგრადი ბიოსფეროსათვის, მდგრადი ბიოსფეროსთვის არის ეს ფართი, ესე იგი აი ამ საიმერვებში არის აღებული, უკვე არის იჯარით აღებული ოფიციალურად ეკუთვნის ანატოლი უნიცკის დღესდღეობით, ხო? ეხლა მოდით გავიაროთ ძირითადი პრინციპები ამ პროექტის რა არის. რას ნიშნავს ძირითადი პრინციპები? Ну, აქ როგორც ახლა რუსულიდან მე გავიგე შინაარსი, ჩემი ენით გადაგითარგმნით, ვინც რუსულიც შეგიძლიათ წაიკითხოთ, თუ კი ხედავთ ალბათ ეკრანზე. ესე იგი, ნატურალური ინგრედიენტების გამოყენება ყველა ეტაპზე. ეს რას ნიშნავს, რომ არის ნიადაგის განაყოფიერებისა, ნიადაგის გამდიდრებისთვის უამრავი საშუალებები, სხვადასხვა გზებით შექმნილია, რა თქმა უნდა, გომუსებიც ქვია, ბიოგომუსებიც და ასე შემდეგ, მაგრამ აქ არის მთავარი ის, რასაც ხას უსმენენ ესენი, რომ ჩვენი ბიოგომუსი არის განსაკუთრებული, არის სულ ბუნებრივ ნივთიერებებზე აგებული, დანამატები არ აქვს, თუმცა თურმე ქონია გომუსებსაც დანამატები და სწორედ ამას ამ ჩამონათვალს გვიკეთებენ, რომ ესე იგი პირველი იყო, რომ უნდა გამოვიყენოთ მხოლოდ ბუნებრივი ინგრედიენტები ყველა ეტაპზე, რა ეტაპზეც არ უნდა იყოს კომპანია. შემდეგ ნატურალური ეკოლოგიურად სუფთა საკვების პროდუქტების წარმოება არის მნიშვნელოვანი მთავარი პრინციპი. შემდეგ ნედლეულის და მისი კომპონენტების უდანაკარგო გამოყენება. ესეც არის ამ პროექტის პრინციპი. პრაქტიკული მიდგომის გამოყენებით მიღებულ გამოცდილებაზე და სამეცნიერო ცოდნაზე დაყრდნობით.
მოკლედ, აი ეს ოთხი რაღაც არის ჩამოწერილი, თუმცა იქით კიდე ბევრია. რას ნიშნავს ჩვენი პრინციპები? ჩვენი რა პროექტის, ხო? Ну, თუ კი ვართ ამ ოჯახის წევრები, ასე ვთქვათ, Scabbard Community-ის ვართ და იმედია რომ ახაც ვიქნებით. საშულიშულო და საკაცობრიო საქმე ახაც ასევე კეთდება, როგორც იმ სატრანსპორტო სისტემაში ჩვენი მომავლისთვის, ხო, და პლანეტისთვის. ესე იგი, შემდეგ წერია ასეთი რაღაცა: კომპლექსის დანიშნულება. რას ნიშნავს კომპლექსის დანიშნულება? კომპლექსი ნიშნავს აი იმ წარმოებას და იმ ნივთიერებებს, რასაც ჩვენ აქ ვილაპარაკებთ და რა არის მისი დანიშნულება. კომპლექსს ეძახიან, ხო? იმიტომ რომ ამაში ბევრი რაღაცა გაერთიანებული. ესე იგი, პირველი, ნიადაგის ელექსირის წარმოება. ამას ქვია ნიადაგის ელექსირი, როგორც სიცოცხლის ელექსირს ამბობენ. როგორც მეცნიერებამ დაამტკიცა, ну, არ მეყვას ხოლმე ხა ცუდი მეფში გადასვლა, მაგრამ რეალობა სახეზე ავლა ვხედავთ ბევრ რაღაცას, რაც ჩვენს გარშემო ხდება. ნიადაგს უკვე ჭირდება ნამდვილად სიცოცხლის ელექსირი, რომ მან მოგცეს ნამდვილი პროდუქტი. თუ ჩვენ ხელოვნურზე და რაღაცა გენმოდიფიცირებულზე უარს ვამბობთ, ესე იგი, ჩვენ გვჭირდება რომ მოვიყვანოთ ჩვენივე ნიადაგზე, ჩვენს მიწაზე, პლანეტაზე, თუნდაც მთლიანად, ისეთი პროდუქტი, რომელიც იჭმება, რომ საბოლოოდ კაცობრიობას არ გაწყვეტავს იმისკენ, რომ არ წავიყვანოთ ქვეყანა და პლანეტა, ხო? ამიტომ პირველი რაც არის, სწორედ ეს არის ნიადაგის ელექსირის წარმოება, ქვია ამას, და მისი სახელი არის უტერა. ესე იგი, უტერა არის თხევადი ბიოგომუსის საფუძველზე გაკეთებული ჯამთელობის გაუმჯობესებისათვის და ნებისმიერი ნიადაგის ნაყოფიერებისათვის. ამას ქვია თხევად ამ ბიოგომუსს ქვია უტერა. მისი სახელი, აი ნახეთ, წერია. საიდან გამომდინარეობს, ეხლა მაგას ჯერჯერობით ვერ გეტყვით, მეც ასე დაწურლებით არავარ შესული ამ საკითხებში. ესე იგი, უტერა ყოფილა თხევადი ბიოგომუსი, რომელიც ჯანმრთელობას აუმჯობესებს და ნებისმიერ ნიადაგის განაყოფიერებაზე მუშაობს. განაყოფიერებისთვის მუშაობს ბოდიში. ნებისმიერ ნიადაგის ნაყოფიერებისთვის მუშაობს. შემდეგ მეორე. რა არის ამ კომპლექსის დანიშნულება? Ну, კომპლექსი კიდევ აგიხსნით რა არის? ამ კომპლექსში გულისხმება უტერაც და მთელი ეს ყველაფერი, რაც არის გაერთიანებული ამ ბიოგომუსში, ხო? ამიტომ ქვია კომპლექსი. მეორე. მეორე გომუსი, რომელიც ის არის თხევადი გომუსი უტერა და მეორე არის დამსხროული გასაბნები ბიოგომუსი. ხვნილი სახით არის ესე იგი, ხო? წარმოება უტერა არის დეგრადირებული, ნაკლებად მოსავლიანი და უდაბნოების ნიადაგისათვის. ესე იგი, არის თხევადი და არის ასეთი მოსაბნევი, ნიადაგზე მოსაბნევი, დაფხვნილი დამსხროული ნივთიერებები. და სწორედ ეს არის აი ესეთი ნიადაგისთვის, რომელიც არის დეგრადირებული, ნაკლად მოსავლიანი და უდაბნოებისათვის. ესე იგი, უდაბნოს რამდენადაც ნიადაგი არ აქვს და სუქვიშა არის, მასში უნდა შევიდეს არა მარტო თხევადი, არამედ აი ეს მოსაბნევი ნიადაგი შექმნას, ძირი შექმნას, რაზედაც ეს შედის, ესე იგი, აი ამ ქვიშაში და იქ ერთიანდება და შემდეგ თხევადიც ალბათ რა თქმა უნდა საჭირო იქნება, ხა ესეთ ჩემი შეხედულები. თუმცა ამ კუთხით კიდევ ვიმეორებ, მე არ ამოვს განათლება ამ კუთხით, მაგრამ ეცადოთ რომ გავერკვიოთ, იმიტომ რომ საჭიროც არის და ხვალზე შეიძლება ჩვენს საკუთარი ოჯახებისთვის და სოფლის მეურნეობისთვის დაგჭირდეს, ხო? მესამე, სოფლის მეურნეობის ნაყოფიერების მქონე, ხო, ისა, სოფლის მეურნეობაში ნაყოფის მქონე ბოსტნეულის და კენკროვანი კულტურების გამოყვანა არაფერი საიმეურნეობისთვის. ესე იგი, აი ამ კომპლექსის დანიშნულება კიდევ, გარდა იმისა, რომ ზოგადად ყველასთვის კარგია, ერთ-ერთი პირველი დავალება არის, ეტყობა და საჭიროა, სწორედ ეს ბოსტნეული და კენკროვანი კულტურების გამოყვანა არაბეთის საიმეურნეობაში. აი მათთვის არის ეს დაკვეთა ყოფილი, ხო? რომ მათთვის გამოიყენონ და მათთვის შეიქმნას კონკრეტულად ქვიშაზე აი ეს მეურნეობები. შემდეგი, მეოთხე. იწუთით. მეოთხე. შემდეგ რა არის კიდევ დანიშნულება, რომ მეცხოველეობისთვის ორგანული სამკურნალო სოკოებისა და მცენარების გამოყვანაა საჭირო. ესე იგი, მეცხოველეობა, რომელიც იკვებება დღეს და ჩვენ ხშირად გაგვიგია, რომ
ცხოველების შემოტანილი საკვებით, აღორები დაიხოცა, ხანფრიზერი დაიხოცა, ხანესე, უამრავი გვესმის ეს რაღაცები, იქ ბევრი რაღაცაა შეყვანილი, ჰორმონები ან რაღაცა ქიმიკატები, პესტიციდები და ასე შემდეგ, რომ გასუქმდნენ და ესე ვთქვათ, ბევრი ხორცი მოგვცენ და ასე შემდეგ, მეცხოველეობამ, ხო? რეალურად აქ არის ლაპარაკი, რომ მათთვის კონკრეტულად მეცხოველეობისთვის სამკურნალო სოკოები და მცენარეების გამოყვანა უნდა მოხდეს. ხო? აი ეს არის ერთ-ერთი კიდევ მთავარი. ეხლა გადავიდეთ, რაზე გადავიდეთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მდებარეობას. ესე იგი, აი მდებარეობაზე რატო არის ლაპარაკი, რომ ეს მიწა ეთყობა რაც გააკეთეს და იჯარით აიღეს. რა ქვია ამას ყველაფერს და რას ნიშნავს ეს მდებარეობა რას გვაძლევს? რატომ დუბაი? სხვათა შორის ერთ-ერთ საიდუმლოს გაგიმხილთ, ამდე ხას არ ვამბობდი. ლაპარაკი იყო საქართველოზე. ჩვენ დაგვირეკეს, ჩამოვიდეს, შემოგთავაზეს, რომ საქართველოში ჯობდა ყველაზე მეტად ამის გაკეთება. თუმცა შედეგიანობისთვის, რეკლამისთვის და დასანახავად ქვიშაზე გაკეთებული ასეთი მეურნეობა ბევრად უფრო ეფექტური იქნება ყველა დანარჩენისთვის, ვიდრე საქართველოში, რომ საქართველოს ნიადაგი მაინც ცნობილია, რომ არის ძალიან ნაყოფიერი და კონკრეტულად მართლა შედეგისთვის და დანახვისთვის და რეკლამისთვის ჯობდა ალბათ ეს ტერიტორია და ნუ გასაგებია რომ მდებარეობა მისი იქნება დუბაისთან ახლოს იქ საიმეროებში. ესე იგი ბიოსფერული სათბური კომპლექსი განთავსებულია ეკონომიკურ ზონაში. ეს არის ეკონომიკური ზონა, სადაც ესე იგი ეს ტერიტორია, რომელსაც ქვია რას ელ ხაიმა, ადგილს. რას ელ ხაიმა, ეს არის ემირატებში. და ზოგადად ინგლისურად იწერება, ნახეთ, აქ არის დაწერილი რაკეზი. თუ სწორად ვკითხულობ, ეს არის რაკეზი. რაკეზი არის ცნობილი ერთ-ერთი უმსხვილესი ეკონომიკური ზონა მსოფლიოში. აი ეს რაკეზი, ეს არის ის ზონა, სადაც ანატოლი უნიცკი მიჯარით აიღო მიწა. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, დააკვირდით, ხო? ერთ-ერთი უმსხვილესი ეკონომიკური ზონა, რაკეზი. აი ეს. შემდეგ რა ხდება ახლა რაკესში? რატომ აიღეს ეს ტერიტორია და კონკრეტულად ამ ეკონომიკურ ზონაში? ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი ეკონომიკური ზონა. წამყვანი მწარმოებელი კომპანიებია 760-ზე მეტი, აი წერია პლუს 760. ეს ნიშნავს, რომ ამ ტერიტორიებზე, ამ რაკესში არის წამყვანი მწარმოებელი კომპანიები 760-ზე მეტი. 100 ქვეყნიდან არიან ჩამოსულები და ანვითარებენ ეს კომპანიები აქ თავის სამუშაოებს და 50 სახეობის ინდუსტრიაა ჩართული. წარმოიდგინეთ უბრალოდ აი ეს ციფრი რას ნიშნავს. 760 წამყვანი წარმოებელი კომპანია მონაწილეობს ამ ტერიტორიაზე, ამ ეკონომიკურ ზონაში და თავის საქმიანობას ახორციელებს. 100 ქვეყნიდან არიან ჩასულები, სხვადასხვა ერები და სხვადასხვა ქვეყნებია. ეს ნიშნავს, რომ ამ ადგილზე უდიდესი მოთხოვნაა და 50 სახეობის ინდუსტრია ჩართული. ეს ნიშნავს, რომ 50 სახეობის ბიზნესია, 50 სახეობის მიმართულების საქმიანობას ანვითარებენ. 50-ზე მეტი პლუსი თუ წერია. 100-ზე მეტი ქვეყნიდან და 760 წამყვანი წარმოებელი ფაქტია, რომ დათვლილია ეს ყველაფერი და ბაზარი შესწავლილია მეგობრებო, ხო? მოდით ახლა ვილაპარაკოთ უპირატესობაზე, ამ მდებარეობის უპირატესობაზე. ნახეთ, ეს არის ტერიტორია, რომელზედაც ეს ჩამონათვალი გავაკეთეთ. და რა უპირატესობა აქვს მაგალითად კონკრეტულად ამ პროექტისთვის, ამ მდებარეობას, ხო? რატომ აი ამაც ეს მდებარეობა და რა უპირატესობა აქვს? ესე იგი, საზოგადოებამ, ხალხმა, ინვესტორებმა, პარტნიორებმა ეს და იცოდნენ და ამიტომ მათ ჩართეს, ასე ვთქვათ, თავის საპრეზენტაციო სლაიდებში ეს თემაც, ხო? ეს არის საშუალება გამოიყენო ეკონომიკურად ეფექტური გადაწყვეტილებები პროექტის რეალიზაციის დროს. ფაქტი არის, რომ როდესაც ეს ტერიტორია არის დაკავებული ასეთი საქმიანობებით, ასეთი კომპანიებით, ასეთი სტრატეგიული მიმართულებებით და სფეროებით, ფაქტი არის, რომ აქ გამოყენება ეკონომიკურად ეფექტური გადაწყვეტილებების გამოყენება ის შესაძლებლობა უფრო მეტია ვიდრე სხვა რომელიმე ქვეყანაში ან რომელიმე ტერიტორიაზე, ხო? მომეთახლებით, ნამდვილად ასე არის. ეხლა ვილაპარაკოთ კომპლექსის ძირითად სტრუქტურაზე. ნახეთ, რა საინტერესო სლაიდები მოდის, თუ რა თქმა უნდა, თქვენ ამ სლაიდებს ხედავთ, არ ვიცი. წეღან არაფერი ჩანდა, მაგრამ
იმედს ვიქონიებ, რომ თქვენ ამ სლაიდებს ხედავთ და თუ ესე არ მოხდება, ისედაც უნდა შევხვდეთ Zoom-ში და მე დანარჩენს ყველაფერს იქ გავაგრძელებთ, ხო? დღეს არა, რა თქმა უნდა, დავგეგმოთ წინასა. კომპლექსის ძირითადი სტრუქტურა რა არის? წარმოებისათვის ნაკვეთი ნიადაგის ელექსირისათვის, უტერასთვის და მოსაბნები ბიომასალისათვის. ესე იგი, წარმოებისათვის ეს ნაკვეთი რას ნიშნავს, რომ იმ ტერიტორიაზე 3 ჰექტარზე მეტი რომ აქვს ანატოლოვისკის აღებული, იმ ტერიტორიაზე უნდა მოხდეს ამ უტერას და მოსაბნები ბიომასალის გამოყენება. ეს არის სტრუქტურა, ხო? რა არის ძირითადი სტრუქტურა? აი ამ მდებარეობის, მდებარეობა ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი იმ ტერიტორიაზე უნდა იყოს. შემდეგ კომპლექსის ძირითადი სტრუქტურა რა არის? ბიოსფეროს სასათბურე კომპლექსი სუბტროპიკული მიკროკლიმატით, წვანილის, ბოსტნეულის, ხილის და ასე შემდეგ ამის მოსაყვანად. ესე იგი, კომპლექსის ძირითადი სტრუქტურა ნიშნავს, რომ ბიოსფეროს სასათბურე კომპლექსები აქ უნდა იყოს განლაგებული, იმიტომ რომ სუბტროპიკული მიკროკლიმატია და სწორედ აინტერესებთ ასეთ მიკროკლიმატში როგორი იქნება მწვანილის, ბოსტნეულის და ყველა ის ასე ვთქვათ, ხილი და ბოსტნეული, რომელიც ადამიანს ჭირდება, ხო? სრული ფუნქციონირებისათვის ორგანიზმს. ძირითადი სტრუქტურა კომპლექსის რა არის? კიდევ. ნაკვეთი ორგანული მეცხოველეობისათვის სარეველების მოშენებისთვის არის საჭირო. გამიგეთ? გარდა იმისა, რომ ბოსტნეულს და მწვანილს მოიყვან, ასევე სარეველაც უნდა იყოს, რომელსაც ცხოველისთვის გამოიყენებენ. ხო მიყვეთ თავში იქ, რომ უდანაკარგო უნდა იყოს წარმოებას და ზოგადად ეს პროექტი. დანაკარგი საერთოდ არ უნდა ქონდეს. მაქსიმალურად უნდა ვიყენებდეთ რაც არსებობს ბუნებაში ნატურალური, მას უნდა ვავრცელებდეთ და ვაბევრებდეთ აი ასეთი სახით ამ უტერას მეშვეობით და გარდა ამისა არ უნდა ქონდეს დანაკარგი არაფერს, ხო? უნიკალური რაღაცაა. ნელა-ნელა რო შეხვალთ როლში მიხვდებით, რაზე არის საუბარი, ხო? ესე იგი, ძირითადი სტრუქტურა ორგანულებს, ხო, ეს თქვი. შემდეგ უნდა ვისაუბროთ ჩვენ აქ ბიოგომუსე უტერაზე, აი ბიოგომუსი უტერა. ესე იგი, ბიოგომუსი უტერა რა არის? ეკოლოგიურად სუფთა მოსავლის გარანტიაა. ასტიმულირებს ბუნებრივ მიკროორგანიზმებს, აი ეს ბიოგომუსი. და ფერმენტების ნაყოფიერებას უწყობს ხელს. ხო? შემდეგ ნიადაგის ელიქსირი უტერა ზრდის მოსავლიანობას 35-50%-ით. ნახეთ, მოსავლიანობას ზრდის 35-დან 50%-ამდე და აჩქარებს მცენარეების ზრდას. ხსნის და აძლიერებს ბუნებრივ გემოს და არომატს ნაყოფის. ამცირებს ნიტრატების შემადგენლობას რადიონუკლიდებისა და მძიმე მეტალების შემადგენლობას. ესე იგი, იმდენად ძლიერია, რომ არსებობს მძიმე მეტალები, რომელიც ბუნებრივად შედის მცენარეში და ადამიანის ორგანიზმშიც, ხო? იგივე რადიონუკლიდები, მართალი გითხრათ, გულწრფელად არ ვიცი, მაგრამ ესეც არის რაღაცა მავნე ნივთიერებები, რომელიც აზიანებს როგორც ჯანმრთელობას, ასე მცენარეს, ხო? და აი ეს ნიტრატი, რასაც ჩვენ ნიტრატებს ვეძახდით და რა თქმა უნდა შეიძლება ამ მცენარეების თესლი, რითიც არის განვითარებული შემდეგ მისი წინამორბედი ნაყოფებიდან არის და იქ იყოს ეს ნიტრატების შემადგენლობა და გინდარგინა მაინც იყოს ამ მცენარეებში, მაგრამ სწორედ ამის გამოყენება, ამ უტერას გამოყენება ამცირებს ამ რისკებს მცენარეებში და საკვებში და ბოსტნეულში, ხო? ასე წერია ჩემო კარგებო, აი ესეც ჩვენი უტერა ბოთლებში. ესე იგი, ნახეთ ნიადაგის ელექსირი. ნიადაგის ელექსირი უტერა ზრდის ვიტამინების შემადგენლობას, ამინომჟავებისა და მინერალების შემადგენლობას. ნიადაგს და მცენარეს იცავს დაავადებებისა და მღრღნელებისაგან. ამდიდრებს ნიადაგს სასარგებლო მიკროორგანიზმებით. ესე იგი, თუ ჩვენ ამ დეტალებს გავყვებით, ძალიან სასარგებლო ნივთიერება ფაქტია, ხო? ეხლა აი ნახეთ როგორ გამოიყურება, მაგრამ ეს არის ახლა ვიზუალური რაღაც სურათი, ამებში შეიძლება იყიდებოდეს, მაგრამ ჯერ რეალურად შემუშავებული პროდუქტი რაში გაიყედება, რამდენი, როგორ და ასე შემდეგ, ეს შემდეგი ჩვენი შეხვედრის თემა იყოს, კარგით?
ყველაფერს ერთ დღეში ვერ ვიტყვით, შეუძლებელია, ხო? ესე იგი, ბიოგუმუსის უტერას უნიკალურობა რა არის? ნახე დაიწერია. უნიკალურობა. რა არის ეს უნიკალურობა? აქ წერია, რომ ნიადაგის სახეობის ასამდებო მიკროორგანიზმებია. ესე იგი, 1000-ზე მეტი სახეობის სასარგებლო მიკროორგანიზმების შეიცავს უტერა ნიადაგისთვის. 1000-ზე მეტი სახეობის. ძალიან სერიოზული ნათქვამია, ხო? ჯერ 1000 დათვლა უნდა რამდენი მიკროორგანიზმია. ესე იგი, ძალიან მდიდარია ამ კუთხით. შემდეგ, ეკოლოგიურად ცუდა რეგიონებიდან არის აღებული ნიმუშები ნიადაგის. ეს რეგიონი არის 105. აი, ვინც ჩვენთან ერთად ფესტივალზე დადიოდა, გაგახსენდებათ თქვენ აქედან, როგორ მე არ წამიღია პირადად, მაგრამ ბევრმა წამოიღო, როგორ მიქონდა სხვადასხვა ქვეყნებიდან თითოეულ პარტნიორს მიწა იქ გთხოვა ანატოლი ლინსკიმ, რომ ეკო ფესტივალზე ყველამ წამოიღეთო თქვენი ქვეყნის ნიადაგი, რომელიც მჭირდებაო მე ასეთი მიზნების განხორციელებისთვის, და ძალიან ბევრმა სერიოზულად შეხედა ამ საკითხს, ძალიან ბევრმა წამოიღო პატარა მეშოკებით, პატარ-პატარა პარკებით. ხო, აი ეს არის სწორედ გამოყენებული 105 ეკოლოგიურად ცუდა რეგიონიდან არის აღებული ნიმუშები. ჩვენ ხომ ავიღეთ, ზოგმა თავის ბაღში აიღო, ზოგმასაც, ხო? და პლუს კიდე თვითონაც, რა თქმა უნდა, ჩვენზე არ იყვნენ დამოკიდებული. და 5 კონტინენტიდან მოხდა ეს. ესე იგი, ის ნიადაგები, რაც ჩაიტანეს ცდებისთვის, იყო 5 კონტინენტის ნიადაგი, 105 ეკოლოგიურად ცუდა რეგიონიდან და 1000-ზე მეტი სასარგებლო მიკროორგანიზმია ჩატანილი უკვე ნიადაგის ნაყოფიერებისათვის, ხო? ეს არის ბიოგომუსის უტერას უნიკალურობა, რომ ასეთ ცდებს, ასეთ საერთო ნაერთს, ასეთ სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოტანილ ნიადაგებს ძალიან ბევრი ვიცით დღეს ბიოგომუს ყიდის და იცით, რომ საქართველოში არის ასეთ ფირმები, არც ეს არ ექნება ასეთი რაოდენობის ტესტი გაკეთებული და ასეთი რაოდენობის მიკრო ორგანიზმი შეყვანილი ამ ბიოგომუსში, ხო? ძალიან საინტერესო თემა არის. პროფესიონალურად წირდება ამას, ასე ვთქვათ, შესწავლა. თუ იმას გაქვთ ბიოლოგიური განათლება და რაღაც ამის მსგავსი, შეგიძლიათ ძალიან კარგი პრეზენტაცია დაამუშავოთ და მიმოქცეთ საშუალებას, რომ თქვენ ჩაატაროთ ეს პრეზენტაცია, ხო? შეგიწყობთ ყველანაირად ხელს, თუ კი თქვენ მოინდომებთ. შემდეგ, ნიადაგის ელიქსირი და ბიოგომუსის მოთხოვნადობა. აქ უკვე არის ლაპარაკი, ჩვენ კი ყველაფერი მოგწონს, ანატოლი ლინსკიც გვიყვარს, ამდენი წელია ვაკეთებთ მუშაობას. შემდეგ, მაგრამ რამდენად არის მოთხოვნადი ეს ბაზარზე, კიდე საინტერესოა, ხო? მითუმეტეს ჩვენ ალბათ საქართველოს ბაზარზე ვიმუშავებთ, თუმცა არავის შეგვიზღუდავს, მე მგონი სხვა საზღვრებ გარეთაც ვიმუშავოთ. აი, ნახეთ რა არის მოთხოვნადობა. მეურნეობაში რა მოთხოვნადობა აქვს? მოიყვანეთ სასარგებლო გემრიელი ბოსტნეული, ხილი და კენკრა პირადი საჭიროებისათვის. ამას გეუბნებათ ანატოლი უნიცკი. შექმნით თქვენი საკუთარი მეურნეობა, რომელსაც ძალიან პატარა ფართი ჭირდება, მეგობრებო. შემდეგ, კერძო ფერმებისათვის რა არის? ფერმერებისათვის მოიყვანეთ და გაყიდეთ ნატურალური პროდუქტი ქიმიური დანამატებისა და მინარევების გარეშე. თუ კი გაყიდით, თუ კი თქვენთვის გამოიყენებთ და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მოთხოვნადია მეყვავილეობაში. ესე იგი, დაკავდითო საუკეთესო ჯიშების ყვავილების გამოყვანაში, სახლში და სათბურში. რატომაც არა, ხო? სხვა ქვეყნებიდან ჩამოდის ყვავილი საქართველოში. რატომ უნდა ჩამოდიოდეს? თუ კი ჩვენ ძვირფას ყვავილებს გამოვიყვანთ, ხო? თქვენი პროდუქტი გახდება გემრიელი, მცენარეები ძალიან არომატული, ნიადაგის ნაყოფიერება შენარჩუნდება რამდენიმე წლების განმავლობაში. ეს არ არის ერთჯერადად, ერთჯერადი გომუსი, როდესაც მოიყვან შენ რაღაცას და მერე უკვე არ ვარგა. არა, აი ნიადაგში ამის შეყვანით ძალიან დიდხანს გაყვებათ, ასე ვთქვათ, შედეგი თქვენი ნატურალური პროდუქციის, ხო? კი ბატონო. მოთხოვნადობა ნამდვილად არის. ჩვენ ეს უკვე ვთქვით, ხო? ახეთ პამიდორები რა საყვარლად არის აქ. კი ბატონო. ყვავილებზეც იყო ლაპარაკი. რომ აი ესეთი ყვავილები ძვირფასად ამოდის ამ ნიადაგზე და შემდეგ უტერა. ხო, აქ ვიწერენ, რომ თქვენი პროდუქცია იქნება საუკეთესო,
არომატული, გემრიელი ვიტამინებით სავსე და ასე შემდეგ, მეგობრებო. მოდით ახლა ცოტა გავაკეთოთ სერტიფიკაციაზე აქცენტი, რომ თქვენ კარგად იცით, რომ ყველაფერს ამას აზედაც ლაპარაკობთ, თუ ყიდისინიც კი, თუ ჩვენ გვავალებენ, თუ გვინდა, თუ როგორც არის. სერტიფიკაცია აუცილებელი პირობა არის. ამაზე არის გაცემული, რა თქმა უნდა, სერტიფიკატები აქ წერია, რა სერტიფიკატებია, სად არის დარეგისტრირებული ბიოგომის ნომერი, გატარების რეგისტრაციის ნიადაგის ელიქსირი უტერა, ასე ქვია სახელად, და აქვს თავისი საიდენტიფიკაციო კოდი, ასე შემდეგ. და აი ის განაყოფიერების ის პატკორნკა არის, როდესაც ну მოკლედ ესეც იგივე სახელწოდება გავს ამ გოუსის შემადგენლობას, არის თხევადი, არის მოსაყრელიო და აი ეს ყველაფერი რაზედაც ვილაპარაკეთ ჩვენ, ამასაც აი ცალკე თხევას და ცალკე მოსაყრელს თავისი საიდენტიფიკაციო კოდები აქვს, ხომ? და აქვს სერტიფიცირება. იქ მე როგორც წავიკითხე, ეს არის ბელორუსიაში სხვადასხვა დაწესებულებების მიერ წერია, წავიკითხავთ, ხო? აი რას ნიშნავს დასკვნები ხარისხის შესახებ? რა არის წარმოდგენილი ამ დასკვნებში? ნიადაგმცოდნეობისა და აგროქიმიის ინსტიტუტი, სახელმწიფო სამეცნიერო დაწესებულება, ინსტიტუტი ბუნების გამოყენებისა და ნაციონალური აკადემია ბელორუსიის, სავაჭრო სამრეწველო პალატა ბელორუსიის. ეს არიან დაწესებულებები, რომლებიც საქმის კურსში არიან და ჩართული არიან ამ პროცესებში, და რა თქმა უნდა სერტიფიცირებაც არის შესაბამის, ასე ვთქვათ, ორგანოებიდან. კი ბატონო, პარამეტრები პროექტის. რას ნიშნავს პროექტის პარამეტრები? მაგალითად, პროექტი, რომელიც ახლა იწყება სექტემბერში და ამას გვეუბნებიან ზუსტად, $20 მილიონი მოგროვებას აპირებს. საერთო მოცულობა ამ თანხის არის $20 მილიონი ინვესტიციის, ხო? შემდეგ ეს უნდა მოხდეს 1 წელიწადში და 79-ში, ну თითქმის 2 წელი ავიღოთ, ხო, მაქსიმუმია 2 წელი, ეს უნდა მოხდეს. შევსება, ასე იგი 2 წელიწადში ჩვენ $20 მილიონი ინვესტიციები შეიძლება რომ მოვიზიდოთ, ასე გამოდის. თუმცა მოზიდვა არ ნიშნავს, რომ ეს უცხო ადამიანებს უნდა უთხრათ. ჯერჯერობით, მეგობრებო, პირველ ეტაპზე პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ეს უნდა იყოს მხოლოდ თქვენთვის. შემდეგ შევხედოთ რა იქნება, კარგით. და 1.95 წელი, ესე იგი სადღაც 2 წელი თითქმის, ხო? დინამიური დრო, ხარჯების ანაზღაურების დინამიური დრო არის 1 წელი და 95. ეს ნიშნავს, რომ თითქმის 2 წელი არის ხარჯების ანაზღაურებისათვის საჭირო, ხო? შემდეგ რას ნიშნავს რეალიზაცია პროექტის? პროექტის რეალიზაცია ნიშნავს ქარხნის მშენებლობას, იჯარას, მიწისა და წარმოების ობიექტების მშენებლობა, იჯარა, მიწის და წარმოების ობიექტების მშენებლობა, და შემდეგ აღებულია მიწა, აი წერია აქ 3.2 ჰექტარი რას ელ ხაიმას ტერიტორიიდან არის აღებული ეს ნიადაგი, რომელთაც ეთდება ეს ყველაფერი, ხო? აი ბატონო, ასე. და შემდეგ არის პროექტის რეალიზაცია. ერთი წუთი ხო? ბოლოში ვარ უკვე, თუ არა, ვნახოთ ერთი წუთი, ხო? აი უყურეთ რეალიზაციაში რა შედის ახლა. წარმოების გაშვება, წარმოების მოწყობა მასშტაბირებითა და გაფართოების პერსპექტივით ნიშნავს, რომ აქ კეთდება არა დროებითი რაღაც წარმოება, არამედ ისეთი, რომელსაც ექნება გათვლები დიდ მასშტაბებზე, ხო? ამიტომ ეს მნიშვნელოვანი ნაწილია ანალოგიური ქარხნების მასშტაბირებისა და მთელს მსოფლიოში გაფართოვებისა როგორც ბიზნეს მოდელის. ესე იგი, კიდევ წარმოების გაშვება ნიშნავს, რომ ანალოგიურ ქარხნებს გაუკეთებთ მასშტაბირებას და რა შეიძლება დიდი ან ბევრი გავაკეთოთ, ნუ გავაკეთოთ და აშენდეს, რომ მთელს მსოფლიოში გაფართოების შანსი ქონდეს კონკრეტულად აი ამ პროექტს, რომელიც ეხება ბიზნეს მოდელია ასეთი და ეხება რა თქმა უნდა ანატოლი უნიცკის პროდუქტს. ნახეთ, შემდეგი ნაწილი არის მარკეტინგის მენეჯერის მიერ წარმოდგენილი საკმაოდ მსუყე მასალა, ძალიან ბევრია.
მე ვერ მოვასწარი დღეისთვის ამის შესწავლა, შესწავლა რა, თუნდაც თარგმნა ელემენტარულად ხო, რომ მომეყოლა თქვენთვის. ამიტომ ფიქრობ შემდეგ ჩართვაზე გავივლით მარკეტინგსაც და იმ ფინანსურ დაინტერესებებს და სარგებლებს, რომელსაც დღეს ახალ კომპანია ამ მეთოდით, აი ამ პროდუქტის საშუალებით გვთავაზობს, ხო? ამიტომ დღეს მე ამით დავასრულებ ჩემს გამოსვლას. შეიძლება ახლა ბევრი არაფრის თქმელი არ იყო, მაგრამ თუმცა ზოგად ინფორმაციად მაინც კარგია, ეგ ერთი. მერე დასასწავლად რთული არაფერი არ იყო ახლა აქ ნათქვამი და შეგზედ დაისწავლოთ და დაინტერესებულ პირებს ნებისმიერ ადგილზე და ნებისმიერ დროს შეხვედრის შედეგად თქვენ შეგზედ ეს ყველაფერი გადასცეთ. ლამაზია. ამიტომ როგორი ლამაზია ნახეთ. ამიტომ დღეს მე ამით დავასრულებ თქვენთან გამოსვლას. შემდეგი შეხვედრისთვის გავივლით უკვე მარკეტინგს და შემოსავლებს, იმიტომ რომ ეს კარგად უნდა გავეკვირო რა გიხსნა. ხო და მინდა დაგემშვიდობო. დიდი მადლობა, ვინც იყავით ვებინარზე. უღრმესი მადლობა, კარგია რომ გაინტერესებთ და ასეთი სახით შევხვდეთ შემდეგ ვებინარზე, ის იქნება 30-ში, მაგრამ მანამდე ჩვენ აუცილებლად შევხვდებით Zoom-ში ამ საკითხების გასავლელად. ძალიან ბევრ დეტალებზე სასაუბროთ, მით უმეტეს ტრენინგებიდანაც დაგვრჩა ჩვენ გასავლელი რაღაც საკითხები. დიდი მადლობა, კარგად ზრუნავდეთ მომავალ შეხვედრამდე. შემდეგ შეხვედრის რიცხვს, რა თქმა უნდა, ყველაფერს გამოვაქვეყნებთ და ნახავთ. მადლობა.